ქუთაისში სამედიცინო კორპორაცია ევექსმა დასავლეთ საქართველოში ყველაზე დიდ და თანამედროვე აღჭურვილ ონკოლოგიის ცენტრში სტაციონარული განყოფილება გახსნა, რომელიც 50 პაციენტზეა გათვლილი. სტაციონარული განყოფილება ორიენტირებულია პაციენტების ეფექტურ მკურნალობაზე. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია ჩვენი კლინიკისთვის. გაიხსნა სტაციონარული განყოფილება კლინიკაში 50 საწოლზე. კლინიკაში დაემატა ორი ქირურგიული საოპერაციო ბლოკი, სადაც საშუალება გვექნება რომ განახორციელოთ მაღალი დონის რთული მაღალტექნოლოგიური ქირურგიული ჩარევები ონკოლოგიური პაციენტებისთვის, ასევე არაონკოლოგიური პაციენტებისთვის უროლოგიაში, გინეკოლოგიაში, ზოგად ქირურგიაში. უახლესი სამედიცინო აპარატურით აღჭურვილ საოპერაციო ბლოკებში განხორციელდება ონკოლოგიური პაციენტების ქირურგიული მკურნალობა. ჩატარდება ლაპარასკოპიული და ენდოსკოპიური ოპერაციები უროლოგიაში, რომელიც თანამედროვე ბიპოლარულ ელექტროქირურგიული ბლოკების გამოყენებით შესრულდება. ცენტრში პაციენტებს ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობის კურსზე და მხედველობას ევროპასა და ამერიკაში მოღვაწე ქართველი და უცხოელი ექიმები უწევენ. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ამისი საშუალება გვაქვს, რომ ჩვენი პაციენტები თანამედროვე მედიცინით ყველანაირი საერთაშორისო და ევროპულ და ამერიკულ გაიდლაინებით მკურნალობა შეგვიძლია ჩვენ ცენტრში და ძალიან მიხარია, რომ ჩვენთან ყველანაირი ინტერდისციპლინარული განხილვა პაციენტების თავისი მკურნალობის ტაქტიკით და დინამიკით ხდება და ეს არის რაც ჩვენ ყოველთვის გვინდოდა და რაც ჩვენ მივახციეთ. ეს ოფიციალურად გაიხსნა ქუთაისის ონკოლოგიური ცენტრი, სადაც სხვადასხვა მიმართულებების ფართო სპექტრი არის წარმოდგენილი. აქ არის ესე იგი ონკოლოგიური პაციენტების სრული ამბულატორიული მომსახურება, აქ არის წარმოდგენილი შემდგომ უკვე დიაგნოსტირებული და გამოკვლეული პაციენტების ქირურგიული მომსახურება, ასევე წარმოდგენილია სხეული თერაპიის, რადიოლოგიის მიმართულების მუშაობა და ყველაზე მნიშვნელოვანიც არის კლინიკური ონკოლოგია. სტაციონარის გახსნა საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ნინო ბერძული დაესწრო, რომელმაც სტაციონარის გახსნის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მოხსენებათ, ონკოლოგია არის ძალიან კომპლექსური დარგი, რომელიც საჭიროებს ინტეგრირებულ სერვისებს, ქირურგიას, რადიოთერაპიას, ანუ სხეულთერაპიას, ქიმიოთერაპიას და ასევე სხვა დამხმარე სერვისებს იმისათვის, რომ მომსახურება იყოს სრულყოფილი, იყოს მაღალხარისხიანი და პაციენტმა მიიღოს ერთი და იგივე ადგილზე ყველა ის სერვისი, რაც საჭირო არის საუკეთესო გამოსავლის მისაღებად. ონკოლოგიის ცენტრში სტაციონარული განყოფილების გახსნას ქუთაისის მერი შოთა მურღულიაც ესწრებოდა. მან კომპანია ევექსის ხელმძღვანელობას ცენტრის დაარსებისთვის მადლობა გადაუხადა. ეს ჩვენ ნახეთ, რომ ეს უკვე არის გრანდიოზული პროექტი და თამამად შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში არის ყველაზე კარგად აღჭურვილი და ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვილი ონკოლოგიის ცენტრი, არამხოლოდ დასავლეთ საქართველოსი, არამედ მთლიანად საქართველოს, სადაც თბილისიდანაც ჩამოდიან პაციენტები და ასევე სხვა ქვეყნებიდან. ქუთაისის ონკოლოგიის ცენტრი ერთადერთი სამედიცინო დაწესებულებაა იმერეთის რეგიონში, სადაც 2015 წლიდან ფუნქციონირებს ხაზოვანი ამაჩქარებელი აპარატი. 2017 წელს კი ცენტრმა დააინსტალირა კიდევ ერთი უახლესი ტექნოლოგიის ხაზოვანი ამაჩქარებელი, რომელიც რთულად მისადგომ სიმსივნურად დაზიანებულ უბნებში მიზნობრივ დასხივებას ახორციელებს. პაციენტებს ეფექტურ მკურნალობაზე ორიენტირებული კვალიფიციური მედპერსონალი მოემსახურება.